კი, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე მინდა გადავიდეთ, თემაზე, რომელსაც ჩვენ არაერთხელ დავუთმეთ ეთერი, ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ მშობლებთან ერთად და თითქოს რაღაც ეტაპზე მივახციეთ შედეგს, მაგრამ ნუ ეს შედეგიც როგორც ყოველთვის არ აღმოჩნდა ის, რასაც ელოდნენ, ის, რასაც ველოდით და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა სამწუხაროდ და თან მითუმეტეს, როდესაც საქმე ეხება 1500-მდე ბავშვს. ეს თემა არის დიაბეტის მქონე ბავშვების პრობლემები და დღეს სწორედ ჩვენი სტუმრები არიან მშობლები და თავად ჩვენი უკვე ტრადიციული სტუმარი ანა ოზაშვილი და ქალბატონი ანა დარჩიაშვილი და ქალბატონი თამარ ლაფაჩი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. დღეს კიდევ ერთი პრობლემა დადგა დღის წესრიგში, ინსულინის მიწოდება, რომელსაც თავიდან როგორც ვიცი გაძლევდნენ 3 თვის დოზას, შემდგომ გადავიდნენ 1 თვის დოზას, შემდგომ კიდე შეამცირეს და 2 კვირის დოზაზე და იანვრის ბოლოს ინსულინი სახელმწიფოს მხრიდან გაწყდა. ეს არის ნოვორაპიდი ინსულინი, რომელიც ბავშვებისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და გიწევდათ შალბაზარზე მოძიება, სადაც ჩვენ არ ვიცით შენახვის წესები რამდენად დაცული იყო და რამდენად ესეთი სასარგებლო თვისებები შენარჩუნებული ჰქონდა ამ პრეპარატს და მოკლედ ბევრი პრობლემის წინაშე დავდგა. ქალბატონო თამარ, მოგვიყევით, რა იყო პრობლემის ძირითადი არსი, იყო არა არის და შემდგომ მაყურებელს ვუთხრათ, რომ 2 თებერვალს მშობლებმა გააკეთეს დიდი აქცია, რის შემდეგაც გაიღვიძა ჩვენმა ხელისუფლებამ, ოღონდ გაიღვიძა ნაწილობრივ ლევან და მათ მიაწოდეს ისევ მცირე დოზით ინსულინი, მაგრამ აქაც არის პრობლემები. და მოგვიყევით ქალბატონო თამარ, თუ რა პრობლემებზე არის საუბარი? მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობას გეტყვით, რომ მოგვიწვიეთ და საშუალება მოგვეცით, რომ ამ თემაზე კიდევ ერთხელ გვესაუბრა. ჩემ შვილს, ანუ დიაბეტი ტიპი 1 აქვს 2020 წლიდან და პერიოდულად, ანუ 2020 წლიდან მოყოლებული, სულ იყო ეს პრობლემა, ანუ ინსულინის დეფიციტთან დაკავშირებით. იქნებოდა ანუ პერიოდულად, ეტაპობრივად. და როგორც თქვენ აღნიშნეთ, სოფო, ანუ ესე ვთქვათ, ჩვენ ვიღებთ 3 თვის მარაგს, ანუ ერთჯერა და ყოველ 3 თვეში ერთხელ, ანუ კვარტალში ერთხელ. არასდროს თითქმის არ ყოფილა ამ 3 თვის განმავლობაში ისე, რომ აი ეს სრულად 3 თვის მარაგი აგვეღო ერთჯერა და თმისვლაზე. ანუ ყოველთვის გვიწევდა დაუშვათ 1 თვის მარაგის აღება ყოველთვიურად. შემდეგ ეს ესე ვთქვათ დეფიციტი უფრო გამწვავდა და 2 კვირაში ერთხელ ანუ გვიწევდა მისვლა და შემდეგ უკვე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში იყო იმდენად მწვავე დეფიციტი, რომ ფაქტობრივად ანუ ჩვენ მშობლებს ერთმანეთისთვის შესხება გვიწევდა, ან შავბაზარზე ესე მოძიება უფრო ესე ვთქვათ შედარებით დაბალფასად, მაგრამ არასანდო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენი შენახვის პირობები როგორ იყო შენარჩუნებული, ხო? ანუ შედაც ანუ აღნიშნავდნენ მშობლები, რომ არ იყო, ანუ არ მოქმედებდა ეს ესე ვთქვათ რაპიდი ისე, როგორც უნდა მოქმედებდეს, ხო? ანუ დოზები იზრდებოდა და ანუ აქედან გამომდინარე უკვე ნათელი იყო. ვიცით, რომ თქვენი აზრით რა იყო ძირითადი მიზეზი აი იმისა, რომ შეწყდა და თქვათ იყო დეფიციტი? ჩვენ პირადად ვართ ბავშთა დიაბეტის ბავშთა ასოციაციაში, ანუ იქ ვიღებთ ამ მომსახურებას და როდესაც ანუ მივდიოდით ადგილზე, ჩვენ გვამისამართებდნენ ჯანდაცვასთან. ჯანდაცვაში როდესაც მივდიოდით, გვამისამართებდნენ პირიქით, ანუ ასოციაციაში, ანუ მოკითხეთ იქ. ანუ ესე გადაბრალების რეჟიმში იყვნენ და ხო, ფაქტობრივად ვერ ვარყავდით მათი. ხოლმე რაში იყო პრობლემა და რატო არ გქონდა ჩვენ ის რაოდენობა, ანუ სრული რაოდენობა იმ შოლებების, რაც თვითონ პროგრამაში არის გათვალისწინებული. როგორც გვიხსნიდნენ ხოლმე, ანუ ტენდერის გამოცხადება ხდებოდა ხოლმე დაგვიანებით. ამის შედეგად, ანუ ეს პრობლემები ჩვენ არ გვეხება, ხო? ანუ ჩვენ ყავს ბავშვები, რომლებიც სასიცოცხლოდ საჭიროებენ ჟანგბადებით ამ ესე ვთქვათ პრეპარატს, ინსულინს. დაუშვებელია, ხო? ანუ ერთი დღით მაინც ბავშვი ინსულინის გარეშე დატოვა. ანუ ბოლოს რის გამოც მე უკვე მშობლებმა გადაუწყვიტეთ აქციის გაკეთება იყო ის, რომ როდესაც მივდიოდით უკვე ობიექტებში ამ ინსულინის წამოსაღებად, უკვე აღარც ერთი კარტრიჯი და ამპულა აღარ ქონდათ და ნუ რა უნდა გვექნა, ანუ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ზომებისთვის მიგვემართათ. ანი აი შენ რაში გეშლება ხელი ყოველდღიურ ცხოვრებაში აი იმ პრობლემებისგან, რაც ეხლა დასახელდა, ხო? მე მესმის ახლა, რა თქმა უნდა, რომ ჯანმრთელობის კუთხით ეს საკმარისად ცუდი არის, მაგრამ ყოფით ამ ბავშვი, აი თუ შეიძლება რომ მაყურებელს მოუყვე, რა არის შენი პრობლემა ყოველდღიურობაში?
ჩვენ ყველა ბავშვი გვჭირდება გარკვეული დოზით დოზირებული ინსულინი, მაგრამ როდესაც წყდება ინსულინი და საკმარისი მარაგი არ გვაქვს, ჩვენ გვიწევს უკვე იმ პრობლემებთან შეჯახება, რომ გავიკეთოს ნაკლები დოზის ინსულინი და უკვე გვიწევს გლუკოზის დონის გადამოტება ძალიან ბევრჯერ, რომ შაქარი მაღლა არ გავოქცეს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მაღლა გაქცევის შაქარი იწევს უკვე შეიძლება მივიდეთ სავალდო შეგედეგამდე, რაც ძალიან ცუდია. რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა და იცი რა, ეს ყოველდღიურობა იმიტომ ახსენო, რომ წინასწარი ლაპარაკის დროს მევიცი, რომ თქვა შენ ცეკვა, მოცეკვა ხარ და აი სრულფასოვანი ცხოვრების თვალსაზრისით ცოტა პრობლემები გექნება, ხო? მე როგორც ვთქვი. ცოტა პრობლემები არა, ძალიან პრობლემები იქნება, დიდი პრობლემები, მაგრამ ნუ როგორც შეგვიძლია უმკლავდებით, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, რომ ამ პრობლემებს არ შევეჭახოთ. რა თქმა უნდა, ხა მე ვლაპარაკი მხოლოდ იმაზე, როდესაც თქვათ აი მართლა ყოფითი პრობლემები არის, თუმცა შენ ძალიან სწორად თქვი, რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამბავი არის. აი ამ აქციის ამ ხმაურის შემდგომ სახელმწიფო მოგცათ ეს ერთი შპრიცი და გარდა იმისა, რომ ეს რაოდენობით არ ყოფნით, აქ კიდევ სხვა პრობლემები იჩენს თავს დოზირებასთან დაკავშირებით, რაც ასე თქვენ უფრო კარგად აუხსნით მაყურებელს. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში და უდიდესი მადლობა, რომ ასე ინტერესდებით ჩვენი შვილების პრობლემებით. კი ბატონო, ესე იგი, ჩვენი აქციის შემდგომ ორშაბათს უკვე გაიცა ინსულინები, რომელიც არის ერთჯერად ნემსში უკვე მოთავსებული და გადადის ერთი ერთეულით, ნოვორაპიდზე აქ საუბარი. ჩვენ ვითხოვთ კატრიჯებს, რომელიც იდება მრავალჯერადად მოხმარების კალამში და შემდეგ უკვე ჩვენ თვითონ მშობელი ვადოზირებთ იმ დოზას, რა დოზას ჩვენ შვილს უხდება. პირადად ჩემი შვილის მაგალითს ვიტყვი, რომ ვერანაირად ერთი ერთეულით გადაწეული ინსულინს მე ბავშვ ვერ გაუკეთებ, იმიტომ რომ 0.5-ით ვადოზირებული იმის. ანუ იძულებული ხართ რომ ან მეტი ვაჭამო, ან მეტი გავკეთ, მაგრამ შეუძლებელია, იცით, ყველა საჭმელი სხვადასხვანაირად, საკვები სხვადასხვანაირად იწოვება ორგანიზმში. მე შეიძლება დავთვალო და მეტი ვაჭამო, მაგრამ მაინც დაუვარდეს. რეალურად კვების პროცესიც კი აგერია. რა თქმა უნდა, რეჟიმი, კვების პროცესი, შაქარი, აი არ ვიცი, არ არსებობს ესეთი რაღაც, რომ ესე მარტივად შენ თვითონ აწიო დოზა და აი რასგეუბნებიან ისე? მაგალითად, პირადად მე ერთი კვირის განმავლობაში ვრეკავდი ჯანდაცვაში და ცხელხაზე მასუხობდნენ, რომ იცით რა არის, ტყუილი პანიკა ამ შობლების მხრიდან, არსებობს აპიდრა. მე უხსნი, რომ აპიდრას ფიზიკურად ჩემს ეს რა არის აპიდრა? აპიდრაც არის ინსულინი. კი ბატონო, აპიდრა ზუსტად მეუბნებიან, რომ აპიდრა არის ანალოგი ნოვორაპიდის, მაგრამ არ არის ანალოგი ნოვორაპიდის, იმიტომ რომ სხვადასხვა დოზირებებია. აპიდრას შემთხვევაში ორივე კვების ნემსია, მაგრამ სხვადასხვა დოზირებებია და მე რომ ხსნი, რომ 9 წელია ჩვენ ნოვორაპიდზე ვართ და ამ ინსულინზე ვართ მორგებული. ჩვენი გლიკოებიც ამიტომ არის წესრიგში და ბავშვიც ამიტომ თავისუფლად მიირთმევს იმას, რასაც უნდა. მეუბნებიან, რომ აპიდრით შეცვალეთ და ეს უბრალოდ გაუგონარია, ესე არ ხდება ინსულინის. სრულად შეიცვალა, როგორც თქვენი ცხოვრების წესი, ისე ბავშვის ცხოვრების წესი. დაძაბული ვარ, რომ ეხლაც ჯერ არ ამიღია მე 16-ში მიწევს აღება და დაძაბული ვარ, რომ აი რა ოდნა მეტი რომ მომთხოვოს საკვები ინსულინი არ მეყოფა, იმიტომ რომ ნახევარი კატრიჯი და ჩა უკვე ამის. რა მაინტერესებს თვით რომ ეხლა თამარს ვკითხე და ნუ თამარმა პრინციპში თქვა რომ პასუხი მას არ აქვს, მაგრამ თქვენ ხომ არ გაგიგიათ აი იმის უკან რა შეიძლება იყოს? ანუ ეს გულგრილობა არის, არაპროფესიონალიზმი არის თუ რა არის ეს? აი რატო ხდება? ხო იციან ამ ადამიანებმა რომ ბომბზე შეხეთხარ, ხო ეხლა სულ არ მინდა ვიღაცა შევაშინოთ რაღაც, მაგრამ ნუ რეალობას რო გაუსწოროთ თვალი, ხო? ეს ხო იციან და რას გეუბნებიან, რა არის მიზეზი? თუ არავის არაფერს აკვასო. კი ბატონო, ესე იგი, ჯანდაცვაში გამოგვიცხადეს, რომ მართალი ბრძანდებით, მესმის თქვენი, მე პირადად ასე მიპასუხა ოპერატორმა, მაგრამ მე ესეთი დავალება მაქვს, რომ აპიდრა არსებობს. ვუხსნი, რომ მე ისევ ჩემსას ვუმტკიცებ, რომ მე გამოცდილი მშობელი ვარ და ვიცი, რომ ესე ვერ გადავიყვან აპიდრაზე. მერე აღმოჩნდა და ესეთი პასუხი გამცესო, ტენდერია დაგვიანებული, ანუ გვიან ჩატარდა ტენდერი და შესაბამისად ეს ის მარაგები უკვე რაც იყო ამ დაწესებულებას ამოიწურა შესაბამისად და მე უბრალოდ მიკვირს, რომ როგორ შეიძლება ტენდერი დაგვიანდეს, როდესაც ბავშვების სიცოცხლეზეა საუბარი, მოზარდები. კი ბატონო, 1500-ზე მეტი ბავშვი და რაიონებში და რეგიონებში საერთოდ წარმოუდგენელი ამბავი. მე ვიცი, რომ გარდა ინსულინისა, გარდა სენსორებისა, ნემსების პრობლემა ნემსის თავების პრობლემა. ანუ ზოგადად როგორც ანუ საუბრა, კი, ჩვენ ვხმარობთ მრავალჯერადი მოხმარების
არის შპრიც კალმისტრებს, ან რომელშიც იდება ინსულინის კარტრიჯი და შემდეგ მას თავზე უმაგრდება ესეთი პატარა ნემსის თავი, რომელიც არის ერთჯერადი მოხმარების, ანუ ყოველ გაკეთების წინ ეს უნდა გამოიცვალოს. კი ბატონო. წინააღმდეგ შემთხვევაში ის იბიდნება, ანუ ეს ნემსი თვითონ წვერი რაც არის და ინსულინი აღარ შედის იმ დოზით. იჭედება თუ შეიძლება. იჭედება, კი ბატონო, და ისედაც მტკივნეული, ანუ როდესაც მრავალჯერადად ხმარობთ, ამას ახლა ბავშვებზეა ხო საუბარი. ის აუცილებლად საჭიროებს ყოველ გაკეთების წინ შეცვლას. აი ეს ესე ვთქვათ, ნემსის თავებიც ამ პროგრამაში დევს, არ გვაძლევენ უკვე დაახლოებით 1 წელია. ანუ ამ ნემსის თავების პრობლემაც არის და დეფიციტიც არის. პრობლემა კიდევ ის არის, რომ არსად არის შავება, ანუ აფთიაქში არ იყიდება და უშოთ არ არის ის აქ კიდე მილიმეტრებშია განსხვავება, ზოგი არის 4 მმ-იანი ნემსი, ზოგი არის 6 მმ-იანი ნემსი და ასაკობრივი, ანუ გათვალისწინებით და უშოთ ყოველთვის შესაბამისია განკუთვნილი, ხო? ჩვენ მაგალითად ჩემი შვილი, რომელიც არის 5 წლის, მას სჭირდება 4 მმ-იანი ნემსის თავი, რომელიც არ არის არსად, ხო? აი სად ვიშოვო, როგორ და ეს რო არ გაუკეთოთ ეს ნემსის თავი, ისე ინსულინს ვერ გაუკეთებთ. ანუ ჩვენ გვიწევს გამოწერა საზღვარგარეთიდან, რომელიც არ ვიცი ერთ თვეში ჩამოდის ორკვირაში, ანუ ფერხდებით ამაში და ძალიან მყოფდები. უბრალოდ ერთი რამე მინდა კომენტარი გავაკეთო და მე არასოდეს არ ვლაპარაკობ ზოგადად ჩასაფრებულის პოზიციიდან, როდესაც საქმე ეხება მით უმეტეს ბავშვს. რა გახდა, მეგობრებო, რა გაგიხდათ? 1500 ბავშვის ქვეყანაში 1500 ბავშვის პრობლემის მოგვარება. რა გახდა? რატომ შეიძლება, რომ ყველა დეტალი მათ უპრობლემდებოდეს? როდესაც აქ ბავშვების სიცოცხლეზე არის საუბარი, არ ვიცი. წარმოუდგენელია, მართლა სიტყვები არ მყოფნის, არ ვიცი რა ვთქვა და მოდი ანის ვკითხოთ ლევან, ესეთი უკვეყბარაღებული პრობლემა, რომელსაც ჩვენც არაერთხელ ვისაუბრეთ, ანა რა ხდება სენსორებზე? უკვე წელიწადნახევარზე მეტია, რაც ეს სენსორები შემოიღეს დიაბეტის პროგრამაში. რასაც შემშობლებს ძალიან დიდი ხნის გამავლობაში მოუწიათ ეს ბრძოლა, მაგრამ ეს სენსორები არ არის ის, რაც შეგვიძლია თქვას, რომ ეს დიაბეტის მოვლა უფრო გაგვიადვილა, პერიკი გაგურთულა, იმიტომ რომ ეს კალიბრაცია გიწევთ მაინც, როგორც უფრო მოზარდებზე და ზრდასრულებზე არის, იმიტომ რომ მცირეწლოვანი ბავშვები, ანუ ვერანაირად ვერ მოიხმარენ ამათ, იმიტომ რომ შობლებს უწევთ მათი გაკონტროლება და კიდევ ერთი პრობლემა ის არის, რომ კალიბრაცია უწევს. თუ ტელეფონი ახლოს არ გავს, ანუ კარგავს სიგნალს, მე პირველად კალიბრაცია აუხსენი მაყურებელს. კალიბრაცია, ანუ მოითხოვს სისხლში გლუკოზის დონის გაზომვას. ანუ ჩვლეტები მაინც გიწევს. კი, შემდეგ უკვე აპლიკაციაში ხელით შეყვანას. და მე პირველად მოცეკვავარ და ცეკვიძებს, ხა ტელეფონი ფიზიკურად თან მიწებული ვერ გვქნება და ცოტას მოშორები და ეს სიგნალს კარგავს და კალიბრაცია თუ მაგვიანდება, უკვე სენსორი უწყვეტს ფუნქციონირებას. და მოდი მაყურებელს ლევან შევახსენოთ, რაზე არის საუბარი. ეს არის სენსორი სისტემა, რომელიც ამ ბავშვებისთვის არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი. ოღონ ეს ჩვენ ვითხოვთ საქართველოში, რომ ბავშვებისთვის გვინდათ, ანუ მთელ მსოფლიოში, არა მხოლოდ ბავშვებისთვის და არა მხოლოდ მოზრდილებისთვის, ძაღლებისთვის, ცხოველებისთვისაც კი არსებობს და ამისი ფოტო ჩვენ ვანახეთ მახსოვს ჩვენი გადაცემის მეშვეობით არაერთხელ და ჩვენთან სამწუხაროდ ბავშვებსაც კი არ უკმაყოფილდებათ. არ ვიცი რა უნდა ვთქვა, ნამდვილად არ მეგონა რომ სენსორების პრობლემის მერე კიდევ სხვა პრობლემებსაც წააწყდება. კი ბატონო, გახსოვთ ალბათ 1 წლის წინ ზუსტად ვიბრძოდით იმისთვის, რომ CGM სისტემა შემოეტანათ საქართველოში ჩვენი ბავშვებისთვის და ზუსტად 1 წლის თავზე დაგვიდგა ყველაზე მნიშვნელოვანი პირველადი მოხმარების ინსულინის პრობლემა, ინსულინის დეფიციტის პრობლემა, რომელიც მართლა ამის გარეშე უბრალოდ ბავშვი ვერ იცოდა ხლებს, ვისაც აქვს დიაბეტი ტიპი 1. პრობლემა ის არის, რომ ბავშვი აბსოლუტურად დამოკიდებული გახდა ჩემი შვილის ტელეფონზე. ოდნავ რომ მოშორდეს, კარგავს სიგნალს და თუ ვაკონტროლებდი ადრე რომ ტელეფონთან არ მძდარიყო, დიდხანს ახლა ფიზიკურად ვერ ვაკონტროლებ, იმიტომ რომ იკარგება მონაცემი და ტელეფონთან არის ბავშვი იძულებულია და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველია დიაბეტიანი ბავშვი და ფიზიკურად ბევრს არ აქვს იმის საშუალება, რომ ეს ტელეფონები შეიძლება. იმ აქციაზე, რომელიც ჩვენ მშობლებმა გავმართეთ, თინეიჯერი ტიპი 1 დიაბეტის მქონე ბავშვი, ანუ რომელიც მივიდა სახლში და დედას გამოუცხადა, რომ დედა, რაც შეიძლება მალე გააკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ ამ ქვეყნიდან წამიყვანო. აი ეს იყო, ნუ არ ვიცი, ყველაფრის მთქმელი. საბოლოო ჯამში ყველა ამის წინაშე ვდგებით, ყველა ამ სა
საფრთხის წინაშე ვდგებით, რომ ყველა მოვკიდოთ ჩვენ შვილებს ხელი და მართლა გავიქცეთ ამ ქვეყნიდან იმისთვის, რომ ელემენტარული სიცოცხლისთვის აუცილებელი პირობები შეუქმნათ ჩვენ შვილებს და მართლა ეს გამოსავალია? არადარა პრინციპში როგორი მარტივი არის ის, რომ ადამიანები გვეხვეწებიან ევროპიდან, რომ თქვენთან გახდით ევროპა, თქვენ იყავით ევროპა და ნუ გაიქცევით სხვაგან, თორე ის კი არ იმას კი არ გეუბნები, რომ არ მოხვიდეთ ჩვენთან, თქვენთან იყოს დოვლათი. ამისთანა უსამართლობის შემსწრეები რო ვართ 21 საუკუნეში, ალბათ ნუ მარტო საქართველოში თუ ხდება ეს და არ ვიცი, ერთი რაც შემიძლია გითხრათ, მე ჩვენი გუნდის სახელით, რომ ბოლომდე თქვენ გვერდით ვიქნებით, ვიბრძოლებთ ყველანაირად, რაც კი რამით შეგვიძლია რომ დაგეხმაროთ. ჩვენი გადაცემა, მთავარი დიაგნოზი სულზად არის, რომ იყოს თქვენ სამსახურში და იმეც ვიტოვებ, რომ ყველაფერი გამოსწორდება. მადლობთ ორგანიზაციისათვის. დიდი მადლობა პირიქით თქვენ. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ნამდვილად ჩვენ გვაქვს ანუ განცდა და შეგრძნება იმისა, რომ მართლა არავინ არ გვიდგას მხარში, მართლა არავინ არ გვიჭერს მხარს, გარდა აი ესე ტელევიზიებისა, რომელიც ყოველთვის მზად არიან, რომ რაღაცნაირად გააშო ქონდა აჩვენონ ქვეყანას ჩვენი პრობლემა. სახელმწიფო არ ზრუნავს ამ ბავშვებზე, იმიტომ რომ სრულყოფილად არაფერს არ ვიღებთ. მადლობთ მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ.